გამარჯობა, როგორ ხართ? დღესაც ამ ვიდეოში ვაგრძელებ დიალოგების გარჩევას და ახლა ამ ვიდეოში მე მინდა რომ ჩვენ გავარჩიოთ ის პატარა დიალოგები, რომლებიც უკავშირდება სასტუმროს. თამაშაზე let's get started და დავიწყოთ. Good afternoon, შუადღემშვიდობის. Welcome to Royal Hotel. მოგესალმებით სამეფო სასტუმროში. Royal Hotel არის სასტუმროს სახელი. Royal ნიშნავს სამეფოს და ამ შემთხვევაში Royal Hotel არის სასტუმროს სახელი. Anu, good afternoon. Welcome to Royal Hotel. How can I help you, sir? შუადღემშვიდობის, მოგესალმებით Royal სასტუმროში. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სასტუმრო Royal-ში. რითი შემიძლია დაგეხმაროთ? How can I help you, sir? Sir, ბატონო. რითი შემიძლია დაგეხმაროთ, ბატონო? I would like to check in, please. I would like to check in, please. ცალკეღებული სიტყვა check ნიშნავს შემოწმებას, მაგრამ I would like to check in უკვე ნიშნავს სურს რეგისტრაციის გავლა. ანუ to check in ნიშნავს რეგისტრაციის გავლას. Do you have a reservation, sir? Do you have a reservation, sir? გაქვთ ჯავშანი გაკეთებული? Do you have a reservation, sir? Yes, I have a reservation for a double room. Yes, I have a reservation for a double room. კი, მე მაქვს ჯავშანი ორ ადგილიან ნომერზე. My name is Simon. ჩემი სახელია საიმონი. ეს ვიდეო არის გაგრძელება წინა ვიდეოსი, სადაც ოჯახის წევრებმა დაგეგმეს საფხული სხვის სანაპიროზე და ანუ ამ ვიდეოში ეს ოჯახი უკვე წავიდა სხვაზე და ეხა შედიან სასტუმროში. ანუ My name is Simon. ჩემი სახელია საიმონი. Let me see. ნება მომეცი შევამოწმო, ახლა ვნახავ. Let me see. A sea view room with an extra bed. Is that right? ოთახი ზღვის ხედით და დამატებით საწოლით. ხომ ასეა? მართალია? A sea view room with an extra bed. Is that right? ანუ ოთახი ზღვის ხედით და დამატებითი საწოლით. ხომ ასეა? That is right. კი, ასეა, მართალია. That is right. Could I have your ID, sir? შეგიძლიათ მომცეთ თქვენი პირადობა? Could I have your ID, sir? Of course. Here you are. რა თქმა უნდა, აი ინებეთ. Here you are ნიშნავს აი ინებეთ, okay? Here you are. აი ინებეთ. How long do you intend to stay at our hotel, sir? აქ ძალიან კარგი სიტყვა არის, სიტყვა to intend. How long do you intend to stay at our hotel, sir? ანუ რამდენი ხანი გსურთ, რამდენი ხანი გნებავთ რომ დარჩეთ ჩვენს სასტუმროში? Okay? აი ეს იგულისხმება აი ამ კითხვაში How long do you intend to stay at our hotel? Okay? 3 days. სამი დღე. Okay. Your room number is 504. თქვენი ოთახის ნომერი არის 504. Your room number is 504. თქვენი ოთახის ნომერია 504. Here is the key. აი გასაღები. Here is the key. Here ნიშნავს აქ. Is არის, ანუ აქ არის გასაღები, ანუ here is the key ნიშნავს აი გასაღები. Our bellman will bring your baggage and take you to the room. Our bellman will bring your baggage and take you to the room. ანუ ჩვენი bellman-ი წამოიღებს თქვენს ბარგს და წაგიყვანთ თქვენს ოთახში. ანუ bellman-ი არის ადამიანი, ანუ რომელსაც სასტუმროში მიაქვს ბარგი და რომელიც ჩვენ მიგვაცილებს ოთახამდე ხოლმე. აი ამას ქვია ინგლისურად bellman-ი. ანუ ჩვენი bellman-ი წამოიღებს თქვენს ბარგს და მიგიყვანთ, მიგაცილებთ ოთახამდე. Thanks a lot. დიდი მადლობა. You're welcome. Arapers. If you have any requests, feel free to call us. If you have any requests, feel free to call us. თუ რაიმე სხვა მოთხოვნა გაქვთ, თუ რაიმე მოთხოვნა გაქვთ, იგზავნით თავი თავისუფლად რომ დაგვირეკოთ. ანუ ეს არის ძალიან კარგი ფრაზა იმისთვის, რომ უთხრათ რომ თუ კიდევ რაიმე დაგჭირდეთ, შეგიძლიათ დაგვირეკოთ. აი ეს ვარიანტია ზუსტად. ანუ ნახეთ, requests სიტყვა-სიტყვით ნიშნავს მოთხოვნას, მაგრამ ამ შემთხვევაში ნიშნავს რომ თუ კიდევ რაიმე დაგჭირდეთ, დაგვირეკეთ. Free არის თავისუფალი, feel არის გრძნობა და feel free to call us, ანუ დაგვირეკეთ, არ მოგერიდოთ, მოკლედ თუ რაიმე დაგჭირდეთ, დაგვირეკეთ. აი ეს არის if you have any requests, feel free to call us. ახლა უკვე პატარა დიალოგი თვითონ ნომერში. Hello, is this room service? გამარჯობათ, ეს ოთახის მომსახურეობის სერვისია, ანუ ოთახის სერვისია? Yes,
What can I do for you, madam? Diti shemizle dakhmarot kalbatono. What can I do for you, madam? Well, I have some dirty clothes. Do you have a laundry service? Well, მე მაქვს ჭუჭყინი ტანსაცმელი, სამრეცხაო მომსახურეობა ხომ არ გაქვთ, ანუ რეცხვის სერვისი ხომ არ გაქვთ. Laundry service არის სამრეცხაო მომსახურეობა, რეცხვის სერვისი. Dirty clothes არის ჭუჭყინი ტანსაცმელი, dirty and dirty, როგორც ამერიკელები იტყოდნენ. Of course, რა თქმა უნდა. You can put your clothes in the laundry bag. You can put your clothes in the laundry bag. თქვენ შეგიძლია ჩადოთ ჭუჭყიანი ტანსაცმელი სარეცხვის ჩანთაში. Then, შემდეგ, fill some information in the paper attached. და შემდეგ შეავსოთ ინფორმაცია იმის მოყოლებულ ფურცლებზე, დოკუმენტებზე, ანუ paper არის ფურცელი, მაგრამ paper ასევე ნიშნავს რაიმე საუპლიკაციო ფორმას, ანუ information in the paper attached ნიშნავს, ანუ შეავსეთ ინფორმაცია, რომელიც მას მოყვება. აი ესეთი ვარიანტია. Attached არის მიბმა, მოყოლა. ანუ ინფორმაცია შეავსეთ იმ ფურცელზე, რომელიც მას მოყვებაო, ანუ ფურცლები შეავსეთო. We will come and take them. Молот да წავიღებ. We will come and take them. Oh, I see. Ah, გასაგებია. I see, არის გასაგებია. And is there a restaurant at the hotel? And is there a restaurant at the hotel? Და არის რესტორანი სასტუმროში? Is there a restaurant at the hotel? Yes, there is. კი, არის. Dinner is served from 6 p.m. to 10 p.m. ანუ და სადილი არის მომსახურებული, ანუ served, ანუ შეგიძლია დისადილოთ. Serve ხო ნიშნავს მომსახურებას, ანუ სადილი არის მომსახურებული, ქართულად არ გამოდის, ანუ სადილი შეგიძლია მიირთვათ, ეს ვარიანტია ზუსტად, 6-დან 10 საათამდე. And what time is breakfast? და რომ საათზეა საუზმე? What time is breakfast? You should come no later than 9 a.m. თქვენ უნდა მოხვიდეთ არა უგვიანეს 9 საათისა. You should come ნიშნავს თქვენ უნდა მოხვიდეთ, იმიტომ რომ should ნიშნავს უნდა, ხო? You should come და no later than ნიშნავს არა უგვიანეს ვიდრე. No later than 9 a.m. ანუ თქვენ უნდა მოხვიდეთ არა უგვიანეს 9 საათისა. აი ეს არის ზუსტად no later than and no later, როგორც ამერიკელები იტყოდნენ, no later than 9 a.m. Okay. Okay, kargit. Is there anything else I can help you with, madam? Is there anything else I can help you with, madam? Da kidev ramit khomer dagekhmarebit, rame khomar aris kidev iseti ritit chemizlia dagekhmarot, kalbatono. Ai zustad es aris. Is there anything else, madam? No. Ara, thanks for your help. Madloba dakhmarebistvis. Thanks for your help. Anu madloba dakhmarebistvis. It is my pleasure, madam. ძალიან კარგი სიტყვა არის it is my pleasure. ანუ პირიქით სიამოვნებით დაგეხმარეთ. აი ეს არის it is my pleasure. ანუ ვინმე როდესაც მადლობას გადაგვიხდეს იმისათვის რომ ჩვენ დავეხმარეთ, ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ it is my pleasure. ანუ პირიქით სიამოვნებით დაგეხმარეთ. და ახლა კი პაცუკა დიალოგი უკვე check out-ის, ანუ როდესაც ტოვებენ სასტუმროს. Excuse me, I would like to check out. Excuse me, I would like to check out. ანუ უკაცრავად მსურს გავაკეთო check out-ი, ანუ დავტოვო სასტუმრო. ანუ ნახეთ, check in ნიშნავდა სასტუმროში რეგისტრაციის გავლას, ხოლო to check out უკვე ნიშნავს პირიქით, როდესაც სასტუმროს ტოვებთ და შესაბამისად უკვე თანხა უნდა გადაიხადოთ და ანუ გაიაროთ შესაბამისი პროცედურები იმისათვის, რომ სასტუმროდან გახვიდეთ. აი ზუსტად ეს არის უკვე to check out, okay? What room are you in, sir? რომელ ოთახში მყოფებით? What room are you in, sir? Room 504. Anu, otakhi 504. Okay. Your name is Simon. Is it correct? Tkveni sakhelia Simon. Khomasea. Your name is Simon. Is it correct? Is it correct? Khomasea, khomartalia. Ese tsan kai fraza. It is correct. Ki asea, martalia, storia. It is correct. May I
have your room key, sir. შეიძლება რომ თქვენი ოთახის გასაღები მომცეთ? აქ ძალიან კარგი სიტყვა არის may, რაც ნიშნავს იგივე can, ოღონდ ძალიან ზრდილობიანი ფორმა არის may, რომელიც ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ან ჩვენს კლიენტებთან, ან უბრალოდ ადამიანებთან, რომელსაც არ ვიცნობთ, ან უბრალოდ ადამიანებთან, რომელთანაც გვინდა რომ ვიყოთ ძალიან ზრდილობიანი. აი ზუსტად ეს არის may, ანუ may I have your room key, sir? ანუ თქვენს გასაღებს ხომ ვერ მომცემდით? შეიძლება რომ თქვენი ოთახის გასაღები მომ said, "Ah, yes, that is just that. May I have your room key, sir? Of course, here you are. Ratkmaunda, I inebet. What kind of payment do you like? What kind of payment do you like? Da rasakhis gadakhda ksurt. Anu rogor gadaikhdit, anu riti gadaikhdit. Credit card, sakredito baratit. Credit card, ari sakredito barati. Okay, please wait a minute. Karki, gtkhot moitsadot 1 tsuti. Please wait a minute. Here is your bill. Ait kani kvitari. Here is your bill. Thanks for staying at our hotel. Thanks for staying at our hotel. Anu madloba rom darchit chven sastumroshi and hope to see you next time. Da vimedovnet rom tken shemdeg anu sva drosats gnakhavt and hope to see you next time. Da vimedovnet rom gnakhavt sva drosats. Hope to see you next time. Sure, goodbye. რა თქმა უნდა, ნახვამდის. Sure, goodbye. რა თქმა უნდა, ნახვამდის და მეც ამ პატარა დიალოგით დაგემშვიდობებით. ნახვამდის, ყოველს კარგი დღე, წარმატებებით. ჩვენ კი შევხვდებით სხვა დიალოგებში. ხო მართლა არ დაგავიწყდეთ ჩემი არქის გამოწერა, ხო? და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ასევე არ დაგავიწყდეთ ამ ვიდეოს დალაიქება და ჩვენ შევხვდებით სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. კარგად. Bye bye.